სპორტსმენებს ნუ ეხები, ბრატ. რო ვიძახი ვიდეოში, რომ სულია მოგხადეს, მეთქი, შრომელმა ჯოზეფმა იცის და მაგიტო ვიძახი და ვითომ ფეხბურთელი 8 კლას დაუმთავრებელი პრეზიდენტი რო გეყოლება, რომელი ინვესტორი შემოვა ქვეყანაში? დღეს ველაპარაკე და გუშინაც მქონდა იმასთან ურთიერთობა მაქვს, მერსედესში მენეჯერი არის, თურქი ბიჭი არის, მენეჯერი არის მერსედესისაი. მე ვუთხარი რა, მეთქი, სიტყვა იქნება რაღაცა, რომ ინვესტიციები რა, მეთქი, როგორ ახდება რა. როგორ გინდაო რა? მოჩხუბრები რო ყავთო პარლამენტშიო, მერსედესიო კომპანიის შემოტანასა მაგათ ანდობთო? მაგას ანდობსო? ხო? მაგას ვიძახი და აბა, ტაში. ხინჩიკაშვილო. კითხვა რო არ იცოდი, რას იტენებოდი იქა? ხო, რას იტენები, ხო, 100 ჯერ გახსენეი. ხო, დადიხარ ეხლა ამოძუებული. ტალახაძე. აუ, ასია შტანგაი და აბა წავიდა ეხლა ჩხუბი და თავპირის დამტვრევა. და ისა, პეტრიკო, ვაიმე პეტრიკო, გული გამიხეთქე შენი მუშტების ქნევითა. იმ ფულსა ეხლა, რაც ქართველმა ერმა ჩაგირიცხათ, ვითომ მსოფლიო ჩემპიონები რო გახდით და გვასახელეით, დიდება უფალს, რო გვასახელეით და ასპარეზზე გაიტანეთ ქვეყნის ქვეყანაი, ის მილიონი სახელმწიფომ გადაგიხადათ, თითოეული მოქალაქის ფული გადაგიხადათ, ეგ არ დაგავიწყდეთ, ბიჭებო, მაგიტო ვიძახი, ფულსა რო იშოვით, თავში გივარდებათ, მეთქი. და მშრომელი ხალხი აქა იტანჯება. თქვენ რასაც ხელფას იღებთ, ჩვილო, თქვენ რასაც ხელფას იღებთ, იმასა მე ვხარჯავ ტუალეტის ქაღალდში. თქვენ ვინ აყოფილხართ, მაგის დე დავატირე, ა? აქეთ კიდე წავიდა ქართული მოსახლეობის დატანჯვა. ბიჭო, ხელი საწევა ვის გაუგია, პარლამენტარი ხარ თუ შტანგისტი ხარ? ვაფშე ვინა ხართ თქვენ, ა? აი ვაფშე ვინა? მიყვარხართ პატივსაქცემთ, მაგრამ თქვენ საქციელს რა ქვიათ, ა? გოჭუნიო კუცუნიობო, რა ქვია თქვენ საქციელს, ა? რომელი კომპანია, რომელი ინვესტორი შემოვა ქვეყანაში, ა? თქვენნაირი თაღლითები და სულ წავარდნილები თუ შემოვლენ, ახლა სხვა ვინ შემოვა და შრომით კოდექსზე რატო არ ამუშაობ, ჯიგარო, ჰა? 260 ლარი გვაქვს, შეგახსენებ, მინიმუმი საარსებოი. 15,000 ლარებს რო იდებთ ჯიბეში, ბიზნესმენებს რო ინაწილებ და აქეთ კიდე მუშტი კრივზე ხარ გადასული, იმიტომ რომ ლოგიკა არა გაქვს, ჯიგარო, ბაგაჟი არა გაქვს, ჯიგარო, და აქ არის კავკასია, ფეხებზე კიდია შენი მუშტები. ან საქმე აკეთე, ან არა და მიბძანდი რა, ჯიგარო. გორის სიამაყეები, ერის სიამაყეები, ეს არის თქვენი გორის სიამაყეობაი, ა? შიდაქაც ხო თავსასჭრით და მერე მსოფლიო ასპარეზზე პრეზიდენტი არ გვეყვა, ჯერ ვახსენე, მერი ფეხბურთელი კალაძე ტრიკოების რეკლამით იშოვა ფული მილანში, ჩამოვიდა აქა და 800,000-იანი სოციალურად დაუცველი ფეხებზე კიდია, გრიალებენ ჯიპებითა. ეგ არის სპორტსმენების საწყობილი ქვეყანაი და ვის გაუგია? მაშინ დავხუროთ, სულ მაგაზე მაქვს, განათლების სისტემა სად არის? ჩვენი ახალგაზრდები ბევრჯერ უბრაზდები, ბევრჯერ რაღაცას ვეუბნები ბავშვებსა, რომ გარეთ რატე ხარ? გარეთ იქნებიან, აბა სად იქნებიან ეს ახალგაზრდობაე? როდესაც ხედავენ, რომ ტალახაძემ შტანგა ასწია, მე 15 წელი სწავლას მოვანდობე, რომ ქვეყნისთვის გამოვიყენო, საფინანსო სტრუქტურა დავამთავრე, სამართალდამცავი ისინი დაამთავრეს ბავშვებმა და ადგილი არ არის. რატო? ვიღაცამ შტანგა ასწია, გააკუა და მოჩნდა პარლამენტში, იმიტომ, ესე იგი ნასწავლთაობასა თქვენ ანადგურებთ, ჯიგრებო. მოდით ყველა სპორტსმენები და დაახვიეთ სახლებში, ვისაც არ გეკუთვნით. ვისაც არ გეკუთვნით, მან ყოფნაე. და ხალხს არ აურჩევი ხართ ჯერა თქვენა. პარტიული არჩევნებით მოხვედით, ეგეც ყუ არ დაგავიწყდათ. და ის ფულები, ჯიგრებო, მილიონი ლარები რო დაგირიგა სახელმწიფომა. ის იყო ჩემი შვილების და ჩემი მომავლის ფული იყო. და ის ფულები უკან მოიტანეთ ერის შეურაცხყოფის გულიზე და მუშტების ქნევის გულიზე კიდე საკანონმდებლო ორგანოში. ფუ, შემირცხვენია მე. გამომიხტებით მერე და მაგარი კაცია რა, ნაჭარმაკებზე რო 20 კაციანი სუფრა გაშალა. მაგით არის მაგარი კაცი, მაგის დედა შევეცი. 1000 კაციან სუფრას გავშლი, ბიჭო, ყვალე თუ მე პარლამენტში მოხვდები მაგის გულიზე და სირცხვილო დაიტანჯა პენსიონერი, დაიტანჯა 1,200,000 ბავშვები, ერთი თვე არ მინახია. ვერ ავძლებ, იტალიაში არიან ბებოსთანა. ვერ ავძლებ, ბავშვი რო ვახსნე მეტირება და 1,200,000 ადამიანსა ბავშვები ენატრებათ. თქვენ აქა ტლიკაობთ, ბიჭო, ჰა. მოშორდი ჩვილო, მე ვიცი თქვენ გინდათ სისხლის ღრა გინდათ, თქვენ გინდათ ეგა, მაგას ელოდებით. ვერ მოგართვით. არჩევნები მოვა. თითოეული ქართველი დავდგებით სადარაჯოზე და გაგიტანთ ძმებო და არ გეწყინოთ მერე და რაც კი ქონება გაქვთ, თუ კი საკუთარი შრომით არა გაქვთ გამომუშავებული, მაგას დაგითვლით. შრომელმა ჯოზებმა იცის ბევრი და მაგაზე ორგანიზდებიან ბიჭები. დაგითვლით თითოეულსა, რაც არ გიშოვია, იმაზე მეტი ქონება საიდანა გააქვს და მოაცუნცულებთ უკანა. დიდი სიყვარულით ეხლა რა თქმა უნდა. გათამამდით. და სულიერებაზეც ვიტყვი, იქიდან ჩვენ პატრიარქი მოკვდა და ერი მოკვდა. ჩემი კარგი მოტყან ერი მოკვდა ძმაო. მოკალით ერი წვერებიანებო, ვითომ ახლა გამომიყვალ და იმათა მოძღვრები არ აყავთ. სად არის სიყვარული? მარტო ერთს რო ჩაგრავთ, რელიგიური დოგმატებით რო ჩაგრავთ და ანადგურებთ ამ ხალხსა. ფანატიკოსები არა ვართ. მორწმუნე განათლებული ერი ვართ, ფანატიკოსი არა ვარ, რომ ვიღაცის ალელუიაზე გავიქცე, გადავამოწმებ, გავიაზრებ, თუ სიყვარულის დოგმატებში ჯდება გავალ, თუ არა და არა. რა არის, რა ბარდაკი გააკეთეთ ქვეყანა? ბარდაკში ხდით. ეს არის სიყვარული? ეს არის ერთობა? ა? შემირცხვენი ხართ, შემირცხვენი ხართ. ცოტა ხნი მაინც შემირცხვენი ხართ, ახლა რა გავაკეთო რა? ჩემი ქვეყნის შვილები ხართ. ხო, მაინც გული მტკივა.